ტური TV25-ში ჩვენს მოუწყებელს ბათუმის მე-16 საჯარო სკოლის მოსწავლეები სტუმრობდნენ. მოზარდებმა ტელევიზია დაათვალიერეს და სამახსოვრო ფოტოები გადაიღეს. მიიღეს ჟურნალისტური საქმიანობის შესახებ ინფორმაცია და გაეცნენ ახალი ამბების მომზადების სტრუქტურას. მათ მიერ დასმულ კითხვებს ჟურნალისტი თეო ფუტკარაძე პასუხობდა. საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაციას სწორად აქ ხდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა შიდა სივრცისა, მაინტერესებს უშუალოდ სამუშაო პროცესი, როგორ იმართება, გადაცემების ჩაწერა როგორ ხდება და როგორ გადის ეთერში.